მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გაბრიელი და დღეს ჩვენ გადავიღებთ Brawl Stars. დიდი ხანია ვიდეო არ გადავიღია, რისთვისაც ძალიან დიდ ბოდიშს გიხდი და დღეს ავალთ 30,000 თასზე. როგორც ხედავთ, მხოლოდ და მხოლოდ 4 თასი მაკლია და შევიდეთ. წავიდა. ხო და ასევე დღეს იმ 30,000 თასზე რო ავალთ, ლეჯენდარს გავხსნით. ასევე გამოვიდა ახალი სეზონი და ახალი ბრაულერი ჯეი ჯონგი და მოდი უცებ გავხსნათ ეს ყუთები, ხო. ასევე დაიმატა თამაშში მუტაციები და სხვადასხვა რამეები. რაც ძალიან მაგარი განახლებაა, ვფიქრობ. კაი, აქ ბაზი და ბული თიმერობენ? არა. კაი. ნუ ჯერჯერობით 10 ბრაულერი დავრჩით, არავის არ მოუკლია არავინ. ახლა აქ ქროუ და ბული ფაითობენ. აქ ვეცდები რომ ქროუ გავანადგურო, მაგრამ ქროუსაც ძალიან ძლიერი მუტაცია აქვს და ცოტა შეიძლება გამიჭირდეს ამიტომ წავიდ. აქ ედგარი ლოუზეა, მაგრამ მაინც არ გავრისკოთ. უკვე 8 ბრაულერი დავრჩით, რაც მშვენიერია და ბაზი შეეკრა ვიღაცას და გაანადგურა კიდეც ბული. კაი, უკვე 6 ბრაულერი დავრჩით. ქროუმ ელ პრიმო გაანადგურა, რაც მშვენიერია. მე აქ ახლა ჯობია მოვხიოთ თორემ. აუ, ბაზი! აუ, სუპერი რაზე გამოვიყენე, მაინც ვერ მაწვდნენ და არა გადი. კაი. აქ მოხსნა ქროუმ და წესით ავიღეთ, ხო? წესით ავიღეთ. აა ლეჯენდ 30,000 თასზეც ავედით, წესით ავედით. კაი. აქ მოდი შევბარდეთ. ქროუსთან დავრჩი ერთი ერთზე. მიდი! არა, მიდი არა! ნუ სამწუხაროდ ქროუმ მომხსნა, თუმცა ეგ არაფერი, მეორე ადგილზე გავედით და ავედით 30,000 თასზე. კარგით მეგობრებო, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზამის ღილაკი. ახლა კი წავიდა სამამდე ვიჭერ. და უნდა მოვასწროთ. 1 2 3 4 5 წავიდა. ოპა, პერლი მშვენიერი, ახალი ბრაულერი დავაგდეთ. სად ახლა პერლი? აგერ ჩვენი პერლი აგერ არის. მოდი გავაძლიერებ უცებ. სადამდე შეგვიძლია გაჯეტი რომელი ვუყიდოთ? მოდი ეს ვუყიდოთ. თუ ეს, მოდი ეს ჯობს. ხო, და მე კიდევ მეგობრებო ამით დაგემშვიდობებით. აბა ჰე და აბა ჰო.